ორი სამარცხვინო ფაქტი გამახსენდა ჩემი დედობის და უნდა მოვყვე. პირველი, საბა ერთხელ ბაღში წაგიყვანა დასვენების დღეს. გახსოვს? გაგაღვიძე და მეზობლის კაცი გაკვირვებული მიყურებდა, მისი შვილიც დადიოდა საბას ბაღში და მე ვერ მივხვდი სანამ კართან არ მივიყვანე და იქიდან რა წამოვედი, ჯიბეში ხურდა მეყარა და პური ვიყიდე, ვითომ პურზე ვიყავი. მეორე უფრო უარესია. ჩემი მეგობრის ბავშვი მოვნათლე, რა შუაში ვიყავი, არ ვიცი, მაგრამ მოვნათლე და ვერ ავიტანე ეს ტრადიციული რესტორნული სუფრა, ვიღაცა ქალი გავიცანი გვერდზე სუფრაზე და მთელი ღამე იმ ქალებთან გავატარე და იმათთან ვსვავდი ამ ჩემი მეგობრის სუფრასთან, რა ვიცი, არ დავრჩი, არ გამისწორდა ეს კაცები და ის და საბაც მყავდა წაყვანილი, პატარა იყო ბაღის ასაკის და ნუ კარგად გავერთეთ ერთმანეთს, გავაცანი ეს ხალხი სხვადასხვა მაგიდიდან ისა ესა, მოვედი გატიალებული, მოვიყვანე ბავშვი, დავაწვინე რაღაცა, მეც დავწექი და ვფიქრობ, რომ რა მაგარი დედა ვარ, ბავშვი მაგრად დავაძინე, მოვაწესრიგე ყველანაირად და ანუ მაინც რაც არ უნდა დავლიო, პასუხისმგებლობას არ ვკარგავ ისა ესა და დილით გავიღვიძე და ბათინკი ჩანს საცოლიდან და დავავლე ამ ბათინკს ხელი, მეთქი რატო უგდი ამ ბავშვს და გამოყვა ბავშვიც და ბათინკები დამიძინებია. ხო და მერე დედაჩემთან რო არ ჩავეშვი სასწრაფოდ გავხადე სანამ გაიღვიძებდა. იაფი ავიაბილეთები. avia.ge.